გასულ კვირაში ნატალის ლიტერატურულმა სალონმა არაჩვეულებრივ სტუმრებს უმასპინძლა. პოეტი ნინო უძილაური თავისი ხასიათისამებრ სასიამოვნო განწყობის ლექსებით გვეწვია და მთის, ბარის, პატრიოტული თუ სატრფიალო პოეზიის არომატები მოიტანა. პოეტმა ეკატერინე გაბედავამ საღამო ნინოს სტრიქონების კითხვით გახსნა და ყველაფერი რომ ეშხში შევიდა, პოეტის ლექსები ჟურნალისტმა და ჩვენი სალონის მეგობარმა ბესო ჩუბინიძემაც არანაკლებ ეშხით იკითხა. ხოლო ნიკოლოზ მებაღიშვილმა ცხოვრებაში პირველად თქვა თავისი პოეზიის წაკითხვაზე უარი და მეტად რიხიანად და შემართებით მხოლოდ ნინო უძილაურის პოეზიის ქარფხვი დაგვიყენა პირდაპირ. ღუბელს სიმწრისგან ვიფშვნეტ მოცარულ ხელებს. ნინოს კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სტუმარი ახლდა. როსტომის მკლავ უგრძესითაო და როსტომი არის გენიალური ფირდოუსის მთარგმნელი, პოეტი და აღმოსავლეთმცოდნე ბელა შალვაშვილი. საოცარი ქალბატონი, რომელმაც ძველი ცივილიზაციის ყველაზე მასშტაბური ნაწარმოები, შაჰნამე უთარგმნა საქართველოს და როგორც სპეციალისტები ამბობენ, გამაოგნებელი პოეტურობით და პროფესიონალიზმით. სწორედ სამყაროს დამთხვევით მეორე დღეს ჩვენ მეგობარ მეცნიერ გია კვაშილავასთან სტუმრობისას მთელი თავისი დიდებულებით ვიხილეთ ქალბატონი ბელას 40წლიანი ტიტანური შრომის ნაყოფის ცხრავე ტომი. ეს შაჰნამე მსოფლიოში ცნობილი ყველაზე დიდი პოემაა. საოცარი რამ არის. 9 ჯერ მეტია თუ 10 ჯერ მეტია რუსთაველის პოემასთან შედარებით. ასეთი მაღალი დონის ამ თემის შესრულება მე მაშინაც ვამბობდი, რომ პროფესიონალი ყველა იყო შოკში ეს რო ითარგმნაო. ისეთი თარგმანი იყო. ნინოს საღამოს დაწყებამდე ქალბატონმა ბელა შალვაშვილმა საკუთარი ლექსი წაგვიკითხა და ამით ჩვენ სალონს ისტორიული წუთები აჩუქა ნამდვილად. მე გედახობით ცხრა მთას გადაღმა, ვინ მოგაწვდინათ ეს ხმა ნეტავი, კი მოგეხმობდით, მაგრამ ხმა დაბლა, ხმა მაღლა როგორ გაგიბედავდით. ვაიმე რა კარგია. იქნებ სულები მართლაც დაქრიან, იდუმალი და სწრაფი მარხილით და თვით უწყიან, უფრო ადრიან ვის მიაწვდინონ, ვისი ძახილი თორემ სხვა აბა რას დავაბრალო, ჩემი ხმა როგორ მოგწდათ ნეტავი, გეძახდით, მაგრამ ჩემთვის ხმა დაბლა, ხმა მაღლა ვერც კი გაგიბედავდით. მიყვარს ეს. ესეთი ისა 90 ყველა არის ქართველი, ვისაც მსოფლმხედველობა ქართული აქვს რა. სისხლი არ არსებობს. აი მთავარია ეროვნული თვითშეგნება. ხო, აი მაგას ამბობ. არა, როგორ აზროვნებ თორე? შენ რომ მომართვი ის წითელი ვარდები ახლა აფრქვევს სურნას და ჩემს ოთახში იკავებს ადგილს. როგორც სიმბოლო სიყვარულის ან მთლად წარსულზე დარდი ამ ვარდებით იცოდი არგილს. კი არ ჭკნებიან მზის სხივებით ცოცხლობენ თითქოს. მათი სურნელი ძველებურად ათრობს ჩემს ოთახს. იქნებ ვარდები შენ სიყვარულს ისევე ითხოვს, როგორც ეს გული უშენობით ჩუმად რომ მოხრავს. ნეტავ სად ხარ? ამ გულს რატომ ენატრები? იქნებ ფიქრთა გადმოლახე ჯებირები გულს მგლეჯენ და საფლავს თხრიან ჩემი მტრები, ვიცოცხლებო, ვერ გპირდები, ვერ გპირდები. ნეტავ სად ხარ? ნეტავ თუ გრძნობ რომ მჭირდები, არ ქენდება უშენობით უკუნია ჩემს სიყვარულს ხომ იცი რომ შენ გპირდები, შენ მჭირდები. კოცნას ვატან ფიქრთა ნიავს. ნეტავ სად ხარ? ახლა ისე გვიანია. სარეცელზე გაწოლილა სევდა კრული, რატომ დაგიგვიანია თვალს ვერ ხუჭავ, თვალებს კოცნის სევდის რული. ნეტავ სად ხარ? ნეტავ სად ხარ ჩემო ახლა? უშენობით გულს მოუნდა ტყვიის დახლა. განა აქ დაგიკრეფავ სიყვარულის მარცვლებს. ჩამიხუტე ვიდრე მთვარე თავის სხივებს მაცნებს. ცად ვარსკვლავებს ვიდრე სჯერად სიყვარულის ცრემლის. ჩამიხუტე თორემ გასკდა ხეზე კვირტი ტყემლის, მერე კაბად მომართვევენ ატმის ფერად ყვავილს. განა მერეც გეყოლებით დრო მოჰყვება ბღავილს. ჩამიხუტეთ ვიდრე აქ ვარ, ვიდრე ფეთქავს გული, დრო დროს დროში გამოგვაცლის რჩევა სინანული, მერე წახვალთ და იტყვით უყვარდი ნინოს. სევდისფერ ღრუბელს ცრემლს გამოვატანთ ბევრს. თავად დაისხავთ ტფობით დაფერილ ღვინოს და გაიხსენებთ წარსულს ბედნიერ დღეს. მე კი წავალ და დავწერ ვერ ნათქვამ სტრიქონს. დაველოდები დროს და გასავლელ გზებს. მერე სიმშვიდით გავყვებები ლიქს იქ შორს, სადაც არავინ აღარ დამithვლის წლებს. ძალიან კაი მიგნება. რაღაც არა, ძალიან კაი ლექსია. წაგვიკითხე ნინოს ლექსი, როგორც მისმე გულმხურვალე გულშემატკივარი. ჩემ თავს მივცემ უფლებას, იმიტომ რომ მე გავიზარდე აფხაზეთში და აქ ისეთი საოცარი ლექსი წერია აფხაზეთზე, რომ აკროსტიხით ვიწყებ. ნინოს აკროსტიხით. რამოდენიმე ლექსს წავიკითხო, მე მივცემ უფლებას ნინოს ლექსზე წავიკითხო. ნინოსი, რა თქმა უნდა, აბა ჩვენ არაფერია იმაზე მწარე, ფესვი მოგლიჯო მიწას გულიდან. ხეს მოაცალო ფოთოლი მწვანე, აღარ გალობდეს ჩიტი ბუდიდან, ედემში ვარდი გახმეს კვირტშივე, თბილ სახლში ღია დატოვო კარი, იდინოს ღვინო მქვევრის ძირშივე, ზღვას ახატია ღრუბელთა ჩერო, ო აფხაზეთო ტკივილო ჩემო. გუშინ წავიკითხე. აი, ძალიან ლამაზია. ზღვას ახატია ღრუბელთა ჩერო, ო აფხაზეთო ტკივილო ჩემო. მოადგა ღრუბელთა ჩერო, ო აფხაზეთო ტკივილო ჩემო, ზღვიდან იალქნები ნაპირს უცქერიან, იქნებ ოაზისში დაივანონ, იქნებ ისევ იმ ძველ ნავსაყუდზე დარდი და ტკივილი გაიქარვან, როგორ მენატრება სანატრელი, ჰაერს დენთის სუნი შეპარვია. ბედის ირონიას სადარელი უკვე ნასახლარიც არ ატყვია ნეტავ, ზღვის ტალღებით მომაცურავ ნახო მთები ზღვას თუ გარს აკვრია, მაინც ვერ შემივსო მონატრება, სოხუმს მოსქიანე მოანაკლია. და აი აქ არის კიდე აფხაზეთის გმირ ბერ ანდრიაზე საოცარი ლექსი. გუშინ დაბადების დღე ქონდა. მაშინ წავუკითხე. ბერი ანდრია აფხაზეთში როცა აწამეს, ცას შეჰყურებდა, ღმერთს ხედავდა და თვლიდა წამებს. თუმცა კითხვაზე აფხაზთა თუ ქართველთ მიწაა, იყო პასუხი, ეს სამოთხის მიწა ღვთისაა. მერე ურჯულოს ხელით ტყვიამ თავს გაიარა და აფხაზეთის მიწას დარჩა ტანი იარად. ზეცას შეჰყურებს ბერის სათნო წმინდა თვალები, მზე ივლისისა წველს სხივებით მინათვალები, ათბობდა ბერის გაბწყინებულ ტანზე სამოსელს და ტაძრის გვერდით ხორციელი სული განმოსეს. ზეცას გალობდა ანგელოზთა დასი და დილით, უფალთან მარჯვნივ იჯდა ბერი შვიდი ღიმილით. ბრავო. რა. დაჩოქილს დავყვები ხევებს, ვეღარც დარიალს უსწორე თვალი, დარდად დაღვრილი დავყურებ ხელებს და ამ თქუნავს სწორი კლდეების სალი, ტკივა სამშობლო როგორც იარა, ღრიალებს თერგი დარიალს იქით, წასულმა გულზე გადამიარა, შევრჩი ნასუფრალს დაცლილი ჭიქით. გადასარევია. ლექსი ქალბატონი ნინო უძილაურისა, ლექსს ჰქვია ეს დღე, ექსპრომტად იკითხება ეხლა. და უსასრულოდ გამყვება ეს დღე, რადგან მივხვდი რომ სწორად მივლია, ჩემი გრძნობებით და სიყვარულით ვხედავ ცა როგორ დასეტყველია. წუთით სოფელში როგორ მივლია თამამად ვამბობ დღეს დავიბადე, ეს სიყვარული გამომიცდია, ეს სიყვარული კითხვებს არ ბადებს, რაც დაწყებულა ნუ დამთავრდება, რადგან სიცოცხლე ისევ ხალისობს, უსასრულობა მაბედნიერებს დღეს, სიყვარული ისევ მაისობს. შენი მაისია ხო ნინო დღეს? რა რიცხვში არ დაბადებული? 28 აპრილს. ოი 27, რატო 28? ბერძი ხარ ხო? არა, აა, ყურუ. აა. მიყვარს აპრილი, გრძნობით დათვლილი, აფეთქებული კვირტები ხეზე, სიცოცხლის არსი უკეთ განცდილი უჩუქებიათ აპრილის თვეზე. მე ამ სიცოცხლის ფერებს მოგიწვნი, რადგან აპრილი მხოლოდ შენია. ისევ შენ სახელს გააფერადებს, აპრილის თვეში ფერთა ფერია. აუ ეს ჩემია всё. ეს აპრილი ხარ? 15 აპრილს ვარ დაბადებული. უი, ხო. 15 აპრილი ღე. საინტერესო ცნობილი სახეები კითხულობ. არა, საინტერესო ისაა რომ მე სათვალით უნდა წავიკითხო. შენ მე ქალები გაიგებენ რომ დაბერებულ ხარ და ტყუილად გეტრფიან შორიდან. არავინ რაც მეტად ვფიქრობ, მით მეტად ვხვდები, ჩემი ცხოვრების ხარ ყველაფერი, მარადიული მასწავლე გზები, სულში მოხატე ცის ყველაფერი. გამიცისკროვნე დილის მზის სხივი, სიცოცხლე შენთან ნათლისფერია, უამურ დღეთა წამების მძივი დროს მორჩენილი დანაფერია. რაც უფრო ვფიქრობ, უფრო ვრწმუნდები, სიცოცხლე ერთად ყველაფერია. ჩემი ცხოვრების მარადი ყოფაც მაგ სიყვარულის. მონაფერი. მონაფერი. თოლს უხდება ჩემი ფიქრი, თოლმა იგრძნო ჩემი დაღლა. ეს ცხოვრება სწრაფად მიქრის, დაბიჯ მივდევ მაღლა, უმოწყალო საწუთროში, გულზე მრჩება ბედის დამღა, მეფობს ფრიდი, მეფობს მნუში, გზებს დავყვები აღმა. ამოხსნა მზეს ერთი სხივი და ვარსკვლავთ ცაზე მიჯნურმა მთვარემ ყელზე შეაბა ალიონს მძივი. სიყვარულს უხსნის დღეს ღამე ამ წამს, უსიყვარულოდ სიცოცხლე არ მწამს. არა მიწისას ფიქრობს ქალი გარდასული გონია როცა ქრის ქარი. მიყვარს სიცოცხლე და მძულს სიკვდილი. მიყვარს მეგობრის თბილი ღიმილი და სიყვარულით ნასროლი მზერა ერთ გულების რომ უსიტყვოდ ჯერა. მიყვარს ბალახს რომ ედება ნამი, როცა სიცოცხლეს კვლავ დგება ჟამი. მზე ალიონზე მისწვდება მთვარეს და დაუჩრდილავს ღამეს წამწამებს. მიყვარს სიცოცხლის ყოველი წამი. ბრავო. მიყვარს სიცოცხლის ყოველი წამი. მე არ მიყვარს. ყოველი წამი. ზოგიერთი წამი, გასაკუთრებით რომ გიშლია. განსაკუთრებით როცა ნერვოზი. ბაია პატარაია რო ეჩხუბება, ეგ არ უყვარს. საუბრობს კავკასიონი ხალხი მოუსხამს დღეს მზეს დარდიანს, ზარებს დარეკავს ახლა სიონი, ლოცვა დაანთებს სიტყვას მადლიანს, ფიქრად ჩავყვები დანისულ ხევებს, სადაც ავდარი გათელავს ღრუბელს, სიმწრისგან ვიფშვნეტ მოცარულ ხელებს და გაზაფხულის ვეღარ ვგრძნობ სურნელს, ნეტავ რას ამბობს ღმერთთან მყინვარი ან მოწამენი მტანჯული მიწის მამულიშვილი ჩვენში ის არის, ვინც სამშობლოსთვის სანთელად იწვის. ბრავო. ისევ ნინოს ლექსს ვკითხულობ, რა თქმა უნდა, ახლა ნინოს გარშემო ვტრიალებთ. სიმღერა აფხაზეთზე, ასე ქვია ამ ლექსს. აფხაზეთზე. იმიტომ რომ ეგ აფხაზეთზე. მე რაც მომწონს და რაც უშუალოდ მეხება და რაც ჩემთვის სენტიმენტალურია, მე ოჩამჩირის რაიონის სოფელ ახალდაბაში გავიზარდა ბესო. და ახალდაბა იყო ერთ-ერთი ყველაზე ძალიან მძიმე ადგილი ბესომ კი იცის. განა არა გაუცებელია, სამი წელი მაინც იქნება, რაც მე მაგან დამირეკა. გინდა აკომპანიმენტი. მენატრება შენი ნახვა აფხაზეთო ჩემო და თოლიები ლურჯი ზღვა და მაგნოლიის ჩეროდან ფსოუსა და ენგურს შორის მაგ სამოთხის დანახვა ნეტავ კიდევ სოხუმი და ჩემი ქუჩა მანახა. მენატრება აფხაზური სიმღერების ჰანგები, მეგობრებთან სეირნობა ჩემი ეზოს ბავშვები, სოხუმი და ბაბუშა რა გუდაუთა ბიჭვინთა. შემეჯიბრეთ სიყვარულში, შემეჯიბრეთ ვინც გინდათ. ნარინჯი და მანდარინი, ხიხვები და პალმები, აფხაზეთის ოქროს მიწა, ქვები როგორც ქარვები, მოლავლივე ზღვის ნაპირი და ნაპირზე ტალღები, ჩემო სულის მარგალიტო შენი ცქერით დავთვრები, მენატრები სანატრელო, მენატრები ჰოიდა, ჩვენი შეხვედრის დრო დადგა, ხმას ვერ გაწვდენ შორიდან, მესიზმრება სოხუმი და დილა მზის სხივიანი, დავიბრუნოთ ერთმანეთი, ჯერ არ არის გვიანი. არ არის რო გვიანი. მეც ესე მაქვს დამთავრებული. დამისხით მინდა სადღე გრძელო ამოვთქვა უხმო. დარდის ოხში ვარს გავატანო უსიტყვო ფიქრი. ლამზ სუროსავით მოხვეული შენ სხეულს უხმობ, აღარ ვიდარდებ ეს ცხოვრება ისედაც მიქრის. დამისხით იქნებ ჩავატანო ამ ღვინოს გემო, ადუღდეს სისხლი ითარეშონ გრძნობებმა გულში, ბახუსის ძალა თავად შეხსნის საკვინძირს ჩემო, თვრალი ბუნება ხდება ნუში. დამისხით წუთით სურვილები ავათამაშო, ვიცვალო ფერი ვეღარ ვძლევ გრძნობების ტანჯვას, ნაბახუსები გონებასთან ახლაც ვთამაშობ. დამისხით ვიდრე გააკრავენ ბილწვნი ჩემს ტანს ჯვარს. დღეს ნუ დამიშლით ვნებიან კოცნას, მთელი სიცოცხლე ველოდი რასაც, თეთრი ღრუბლები ცეკვავენ როცა ფერი ეცვლება მიწას და ცასაც, ბედნიერება იფრქვევა ჰანგად, ბახუსი სიტყვის თქვასაც აპირებს, ახლა მინდა რომ გადავთვრე მაგრად და მივიხედგო ტრფობის ნაპირებს. დღეს ნუ დამიშლით ვნებიან კოცნას, სიცოცხლე მიქრის, ნუ ქდება დარიც, ნუ მაიძულებთ აქ დიდხანს მოცდას, ვაკოცებ მერე ვიცოცხლებ მკვდარიც. და ჩალაბაშვილმა მანდ მითხრა ზუსტად, რომ აი ესო დაიმახსოვრეო, არსად არ არ ნათქვამი და იცოდე რომ შენიაო. წუხელ მთვარესთან დაგაღალატე, მთვარე მიცქერდა შენი თვალებით. წუხელ ზღვასთანაც რომ გიღალატე, ზღვა სიყვარულის მწვავდა ალები, მერე გარიღერსგავე არ შიყი თითქოს მკოცნიდნენ შენი ტუჩები,. ეს სიყვარული და კაეშანი მათრობდა ალბათ ვერც ვიურჩევდი. სიყვარულისგან ღამე ნათელი სხივებში ჩანდა შენი ფერება და გული წრფელი, თბილი, ნათელი დილის მზის სხივით რომ მეფერება, მე ამ ღალატით დავგმე ღალატი, დავგმე და სევდად ჩემო მეხეთქა. სიყვარულია მხოლოდ მთავარი, სიყვარულს სიტყვა ეთქმის ღმერთებთან მიყვარს ეს გრძნობა, წრფელი, ხალასი, მარადიულად გულში რომ ფეთქავს, დავაღალატე თავად ღალატი, დავაღალატე რადგან ბევრს ბედავს. აუ რა მაგარია. ძალიან კარგია და შენია. ლექსს წავიკითხავ, რომელიც ეძღვნება ბიძა ჩემს და ყველანაირი მეტაფორების გარეშეა ეს ლექსი. ამ დაუბდებში დაგვეკარგა ღმერთი და ვჯავრობთ. საქანელაზე ქანაობას გაყვა ბავშვობა. სუვენირივით დაკიდული კისერზე ჯვარი დაცემული და სისხლიანი შეგვრჩა სამშობლო. ქვეყანავ ჩემო, როგორც გული ისე ამტკივდი. რა დროს დარდია, სევდა, არა, რა დროს სევდა. აკიულდი გულო, აბობოქრდი გულო, აკიულდი ის რაც წაგვართვეს ეს ხომ ჩემი ღვიძლი დედა. ჩვენ 21 საუკუნე ვაგეთ სანგრები. ქუდზე კაცები ჩვენში ისევ მრავლად არიან. სალოცავები წინაპართა ხელით ნაგები გვეძახის და შენ გაგვიძახი მზეო მარიამ, დგას ბიძა ჩემი ახალდაბის დანგრეულ სახლთან მომბღავის ან მე რა მაძინებს, რა დროს ძილია, არ გამიყიდოთ საქართველო ეშმაკის დახლთან უსამშობლოოდ მე. ნეტა რას ამბობს ღმერთთან მყინვარი ან მოწამენი ტანჯული მიწის მამულის შვილი ჩვენში ის არის, ვინც სამშობლოსთვის სანთლებად იწვის. უძილაურთა გვარისა. სალოდათ კოპალას ხატი მადლი ლაშარის ჯვარისა. მზე იდგა უკანა ფშავის ზეშ შემაღლებულ მთის წვერზე, ისხდნენ ფშავლები არაქვთან სიო ეფინა მზეს მხრებზე, ეფერებოდნენ პურღვინით წარსულს, აწმყოს და მომავალს. ლოცავდნენ ადგილის დედას სამშობლოსა და მონაგარს, ვინას თქვა გადაშენება გმირი კოპალას ხატისა, ფშაური ადათ წესის და უძილაურთა გვარის. ბრავო! ეს ლექსი დავწერე აი აი უცებ რო ამოხერხა. და აი მართლა იგრძნობა ეგ უცებ ემოცია. უძილაურთაში მახაროსტაში უცებ თუ დაწერე და ეს რომ აბა კიდე მე ეგეთი არა, აი ჩვეულებრივი შენი შენებური ლექსი. ესეთი ის შენებური ლექსი. საღამოს ნიკასთან კინკლაობის გარეშე არ ჩაუვლია, თუმცა მაინც, რა თქმა უნდა, ყველაფერი სიყვარულით დასრულდა. რამდენჯერ დაწერე ეს იცი, ეგეთი კილოკაუცი. ნაი მომაშორე ეს კაცი. ამას ურიგებდი იმ გოგოს? ხო გადაიფიქრე. ხო გითხარი? ხელში აი ეგ სხვა. ფშავლის აჰა. კი. მიდი დაიწერე კელაპტრი ხელში. მერე გავგიჟდები. კელაპტრით ხელში მე ფშავლის ქალი, მარად მლოცველი მზისა და მთვარის, ისე ვითარცა კლდეების სალი მდგავარ არაქვთან სიცოცხლით მთვრალი, თავს დამტრიალებს აჩრდილი ვაჟას, ამღერებული ვარსკვლავთა ქნარით, და შევციცინებ სამშობლოს ლაჟვარდს, ჩემთვის სალოცავ მთითა და ბარით, ვარ ბედნიერი, თავს ვარსკვლავს ვადრი, ვერ შემაშინებს ყრანტალი ყვავის, რადგან ბუნების და ღმერთის მადლით ირგვლივ სიცოცხლე მეფობს და ყვავის. კარგი, აი ეს კარგია. ეს ფშავი მიყვება ნაამბობ არაქს, რომ აქ სახლობენ ჩემი ფესვები. იდუმალია ირგვლივ ბუნება ლექსი თანმდევი ნაკალნახევი. გრძნობებზე სიომე საბუნება, ფშავში არავი ნაკალნახევი. ფშავში არავი. იმას იცი რა? ანგელოზის გაშალა ფრთები, პატარა ბიჭი მზის სამეფოს უკვე ეწვია, დედამიწაზე შემზარავი გაისმა ხმები და ცრემლის ზღვაში ჩაიძირა ციცქნამს ეწვია. მარადიული სიცოცხლისთვის უმანკო კრავმა დედამიწაზე არ ისურვა ქორწილი მზესთან, როცა ჩამოკრა უფლის ნებით სამოთხის ზარმა, თვით ღმერთის შვილი ანგელოზად აფრინდა ღმერთთან. ხო, არის რაღაცა თითქოს მერე იმ ვიღაცებმა მომწერეს, რომ ისა რა ქვია, ორ სტროფში როგორ ჩაატიო. მე ვერ მართლა ძლიერი ლექსია ეს. მე ვერ გეტყვი რა ჩავატიე, მაგრამ აი გოჩა ჭაბუკაიძემ, ხო, აი გულიდან რო წამოვიდა და მერე ორი დღე არ ვწერდი, რომ მეშინოდა ამ ლექსის დაწერა, ეს იმხელა ტრაგედია იყო ჩემთვის. სხედან ბუბუნებენ დინჯი კახელები. არა პირბოშნი დასაქმე ნაღდები სხედან მკერდ საშინა პატარა ნაღმებით თითქოს ამოწმებენ ნაჯაფ ნახელავებს დროდადრო კოჟრიან ხელებს დახედავენ დროდადრო თითქოს და ოცნებას აპურებენ ზეცას კრძალვითა და კდემით აჰყურებენ ალაზნის ველივით დაფიქრებულები დაუნჯებულები სათქმელი თულევით, მაგრამ გახელებაც იციან გახელებნა. აჰა, ალავერდი სიდინჯე გახელება და თუმცა უწყიან სოფელი წამიერობს, მაინც ღამ ღერიან მრავალ ჟამიერო, ათასი ჭირის და ვარამის მნახველებო. ეს თქვენ გაგიმარჯვოთ. ძალიან კარგი ლექსი. ბრავო. და ეს მიუძღვნა რეზო ინანიშვილს და რო წაუკითხავს რეზოს ინანიშვილს, უთქვამს, რომ ბეღაო, ეს რა მაგარი ლექსი მომუძღვნიო, ამის არა, ეგრე არა. აბა როგორ იყო მოყევი? ასე. კაცო, ეს რა ლამაზი ლექსი მოგიძღონა. ლექსია. მე რა სიამოვნებას არ მანიჭებს. ლექსია სულის ქათიბი დაიწყე. მოიცა, შანაშენ იმას სხვა რამეს ქათიბი. არ მაცდი. გრძნობით ნაქარგი სამოსი. ლექსი საზრდოა მკითხველის მთქმელს თუ სათქმელი გამოსდის, ბუნებამ ნიჭი აფრქვია, სულსაც დაუდგა ცხონება, საწუთროს ერთია გური, ეს არის ჩვენი ქონება. ეს არის ჩემთვის ლექსი და კიდე ჩემთვის აი სტრიქონებს მიღმა, რაც ამ წიგნს აწერია. უსათვალოდ. ასე კი არ ქვია ლექს, ლექს ქვია ცნება. თუ ჩვენი ხატი არის სამშობლო და საფიცარი ჩვენი ქვეყანა. მაშინ ერთურთი ისე გვიყვარდეს, რომ ერთად ვთესოთ სიკეთის ყანა. რადგან სამშობლო მიწა წყალია, მთებზე ნისლი და მინდვრად ყვავილი, ნუ მოვიძულებთ დედა ბუნებას, ვისმინოთ უფლის ზეცით ძახილი, რომ შევიყვაროთ ერთურთი ისე, ვით თავი თვისი სახება ღმერთის ტაძარში ლოცვას უფალი ისმენს. ქრისტე მიწაზე მოსული ჩვენთვის, მოყვასი ჩვენი სისხლი და ხორცი, აძმღო წარსულით წელგამართული სიცოცხლის არსი ერთად ყოფნისა, აი ესაა ცნება ქართული. ოჩოხთ. ხედავ წლები გამეპარა სადღაც, ხედავ დროში რანაირად ვიწვი, უსასრულოდ მივუყვები ამ ხმას, უსასრულოდ გენატრები ვიცი, დრო გამექცა გაიპარა გაქრა, ვარსკვლავებმა ჩამომართვეს ფიცი, ლექსით სული ვასაზრდო თანაც, ლექსად მოვყვე დროში, რასგან ვიცდი, მთვარე კუშტად მაკვირდება ახლაც, სულის სარკის ანარეკლი კი მცდის, უნდა ზეცა მომატაროს და თან, უნდა ვიგრძნო დრო, რომელიც მიცდის, ვხედავ წლები გამეპარა სადღაც, მე კი სულის ბავშვურობით ვიწვი, ვარსკვლავები მაცლებენ ახლაც და ბილიკებს ნაბიჯებად ვითვლი, უსასრულოდ მივუყვები ბილიკს, ბილიკს სევდა უსასრულოდ ზდევდეო რა, მაგარი ლექსია. და სტრიქონებს მიღმა ცხოვრობს პოეტი, ლექსში ჩამალულ დროსა და ჟამში, ცხოვრების ყველა მიეთ-მოეთი თავს იყრის სიტყვით ავსებულ ჯამში. სტრიქონებს მიღმა ცხოვრობს პოეტი, რითმი მუზა და გზასაყარია. შიშველი სულის წმინდა სონეტი მხოლოდ და მხოლოდ მასაყარია. აი ხო უყურე, აი ისე აი ეს კაი ლექსია ესე რა. მისმა მოხატა კახეთი და ძველის ძველი თელავი, მისტიკა სხვაგან ასეთი ვერ ნახავს ალბათ ვერავინ, სადაც ნისლები ცლემლებად მთებს ზღვარად ჩამოდინდება, ეს ვერ ნახები ეზრები დღეს მასპინძლობას პირდება, ძალიან კარგია. კახეთს მივყვები შარაგზას გადმონესული ფიქრებით, მრავალ ჭირ ვარა ვნახულო შენი წაწალი იქნება, ეს შესანიშნავი ლექსია ეს კოჩა. ეს ძალიან მომეწონა. სადაც ყვავილთფერი მატყვია, სადაც თვალები მზის სხივებით იქნება სავსე, რადგან სიბერეს ისევ მალავ, როგორც ნატყვიარს და ფოტოები მოგონების სიამით მავსებს. სადღაც გამქრალ სულში მყოფი პატარა გოგო, თვალები თითქოს ძველი ეშხის ანარეკლია, მიპოვეთ ფოტო. მართლა მინდა მიპოვეთ ფოტო, რომ ერთხელ კიდევ თქვენი გული ამაკლებინა. კარგი, კარგი. აი ეხლა. ნისლში მოცურავს მთაწმინდა, თოვლს ელოდება თბილისი. ჯანდაბას, მგონი გაწვიმდა, წამოითოვებს, ვინ იცის? მომყვება ლამპიონები, გზას მინათებენ ნამიანს, სულიერის არ ჭაჭანებს და გულს ამძიმებს დარდიანს, გადმონისრულა მთაწმინდა. იქნებ გათოვდეს, ვინ იცის? ჯანდაბას ისევ გაწვიმდა ცაც მოწმენია თბილისის. ეს დავწერე თბილისში რო შემოდიოდი თოვლის დროს. ახა. ხო და დასავლეთში მაგრებ თოვლს. აღმაწრფელი გრძნობა, მეგობრობა, საძებარი რომ გამხვდარა ამ დროს თეთრი ფანტელები მიყვებიან ზეცის ამბავს და ეს ტკბილი არაკები აქ მოსმენის ხაბარს არ გავს, გათოშილი ეს ხელები თოზე ღმერთის სახეს ხატავს, სიმშვიდე და სიხარული მეუფლება ამ წუთს, ამ წამს ამაოა ყოველივე, რადგან მხოლოდ უფლის გზამწამს სახეს თეთრად მიფერავენ ამ დაღლასაც ფიფქი მალავს ვეთრფი სპეტაკ მართალ გრძნობას სიყვარულის ურყევ ძალას, ამიტომაც მიყვარს თოვლი, თოვლში ვეძებ ფიქრთა წამალს დაღლილი და დაქანცული გზას მივყვები როგორც ზღაპარს ციდან თეთრი ფანტელები დაფენია ღამის ლამბარს. ოჩახ. ჩვენ აჩდიდებს და უფარავ თეთრი სუდარა. ჩალაბაშვილის ხსოვნაზეა. უკვდავ გოსნებსაც და ელიათ კალამი თითქოს აღარც ბობოქარ მუზებს ესმით დროის მუდარა, თითქოს დაუბრუნდა პოეზია მან რომ დატოვა და პოეზიაც უინისოდ ახლაც მარტოა. არაფერია იმაზე მწარე, ფესვი მოგლიჯო მიწას გულიდან, ხეს მოაგლიჯობ თოლი მწვანე აღარ გალობდეს შჩიტი ბუდიდან, ზღვის ბინადარი გარიყო ნაპირს, ედემში ვარდი გახმეს კვირტშივე, თბილ სახლში ღიად დატოვო კარი, იდინოს ღვინო მქვევრის ძირშივე, ზღვას ჩამოადგავ როგორთა ჩერო, ო აფხაზეთო ტკივილო ჩემო. რა. კაია. პოეზიაზე ნინო რა არის შენთვის პოეზია, როგორ ჩაატიე იმ საყვარელ ლექსში, აი ეს გვინდა მოვისმინოთ. პოეტებისთვის ვამბობ ამ ლექსს, რას ნიშნავს პოეზია და რა არის პოეტი და როდის წერს პოეტი, როდის ითვლება ლექსი პოეზიად, იმიტომ რომ ყველა ლექსი პოეზია ვერ იქნება. ყველა პოეტი უმღერს სიყვარულს სათნოს. ყველა პოეტს სურს გული გაჩუქოს, დათმოს, იწოდეს, წერდეს, გეფერებოდეს ლექსად. პოეტი ყველგან ცხოვრობს მუზათა მწყემსად, აშრიალებულ რითმებს ალაგებს რიგში, დაფარულ გრძნობებს ეძებს დაკეტილ სკივში, კალამი მაშინ ემორჩილება თითებს, როცა პოეტი ზეცას უხატავს რითმებს. ასე რომ, როდესაც პოეტები ზეცას რითმებს უხატავთ, ის ლექსი პოეზიაა და თუ რომელ წელს დაწერილი ლექსი? ეს არ არის ესა დიდი ხნის, ეს 2018-ში დავწერე. არის იმაში? ხო, კი არის ამაში, კი. მოგეწონა? მტკივნეულია სამშობლოს ცრემლი, წარსულს გახურებს მთები მეფურად, დაღონებულა აწმყო მიწაზე ფრთა მოტეხილი როგორც ბეღურა, ვეღაც დაჩოქილს დავყვები ხევებს, ვეღაც დარიალს უსწორე თვალი, დარდად დაღვრილი დავუყურებ ხელებს და მთრგუნავს შორით კლდეების სალი. ტკივა სამშობლო როგორც იარა, ღრიალებს თერგი დარიალს იქით, წარსულმა გულზე გადამიარა.